გარდა ამისა კიდევ მახსენდება ის რომ როგორც ვიცხებ მე საუბარს მაგალითად სტუდენტებთან, როდესაც შევდივარ სტუდენტებთან და პირველივე ლექციაზე ვამბობ, რომ თუ თქვენ აქ ნიშნისთვის ხართ, ოღონდ გულახდილობის ფასეულობას თუ აყალიბებთ და შენ თვითონ თუ ხარ გულახდილი ყველასთან, არა ცდილობ რომ იყო გულახდილი, არამედ ხარ გულახდილი, რაც ძალიან დიდი განსხვავებაა, ხო? მაშინ შენ მორალური უფლება გაქვს, რომ სხვისგანაც იგივე მოითხოვო. ამიტომ მე ვამბობ ხოლმე, რომ იცი რა ძმაო, თუ ნიშანია ეს რაღაცა, რისთვისაც გინდა აქ იარო, მაშინ არია რომ და მე მართლა დაგიწერ ნიშანს, რა ნიშანიც გინდა. ოღონდ ამას ხო ხდები, ალბათ გეტყობა ხოლმე, როცა ვამბობ, რომ გულისხმობ. რასაც ამბობ, იმას გულისხმობ. თუ სხვა რაღაცა, ოკეი, მაშინ მე მკაცრი ვიქნები. ამ კაცრი ვიქნები როგორც თვით შეფასებისა, ასევე შენი შეფასებისა. ანუ აქ შენ აყალიბებ რა ფასეულობას, იცი რომ თუ შენ როგორც მიღებულია რომ გადაიწერო, გააცდინო, დაიგვიანო და ასე შემდეგ, მოდი რა არ მოხვიდე და პრობლემა არ არის, მე ეს არ მეწყინება, შენ მოდი სემესტრის ბოლოს და მე შენ დაგიწერ A-ს. მაგრამ თუ შენ პროცესში გინდა რომ ერთად ვისწავლოთ, მეც ვისწავლო და შენც ისწავლო, ეს ცოტა რთული იქნება.